რამოდენიმე წლის უკან გამიჩნდა სურვილი, რომ მესწავლა და ამიღო მართვის მოწმობა. ჩემ ბევრი მეგობარი ვიცი თბილისში, რომელსაც ყავთ მანქანა და მართავენ თავად. ადრე ეს წარმოუდგენლად მეჩვენებოდა, მაგრამ დღეს უკვე ვიცი, რომ ეს არ არის შეუძლებელი, ეს შესაძლებელია. სადღაც 15 დღის განმავლობაში ვისწავლე თეორია და მეორე გასვლაზე ოზურგეთში ჩავაპარე. ნუ ოზურგეთში რო ვთქვათ, რომ აი რაღაც წინაღობებს შევეჯახეთ, ხო, ნაკლებად იყო. ანუ ადაპტირება იყო რაღაც დონეზე გაკეთებული. პანდუსიც იყო, როთ დახრილობა ცოტა მაღალი იყო. და დამოუკიდებლად რა თქმა უნდა ვერ ავიდოდი. შენობაში რო შევედი, ადაპტირება ეკლო რაღაცები, მაგრამ არ გაუჭირდება იტლით მოსარგებლეს მანდ რო ჩააბაროს. თეორია რო ჩააბარე, უნდა გამეულო რა თქმა უნდა ავტოსკოლაში მეცადინეობა და როდესაც მივედი, არ ყავდათ ადაპტირებული მანქანა. ეს ისედაც ვიცოდი, მაგრამ რატომღაც მქონდა იმედი, რომ აი ეყოლებოდათ, მაგრამ სამწუხაროდ არ ყავთ. არც ქობულეთში და არც ბათუმში არ არის ადაპტირებული, ანუ ავტოსკოლას არ ყავს ადაპტირებული მანქანა, რომელზეც შეძლებ რო გაიმეცადინეო. მე როდესაც დავიწყე თეორიაზე ზრუნვა, მანამ დარეკილი მქონდა უკვე ოზურგეთში მანქანის თაობაზე და მათ მითხეს, რომ უნდა გამეგზავნა მე წერილი და მე წერილი გავაგზავნე, რომ ესე ვაპირებდი და მაგიტომ მაგის მერე ჩამოიყვანდნენ მანქანას. სამ დღე ველოდებოდი მანქანას, რომ გავსულიყავი გამოცდაზე, იმიტომ რომ ქობულეთს და ბათუმს არ ყავთ ადაპტირებული მანქანა. არც მე მყავდა ადაპტირებული მანქანა, ანუ მომთხოვეს, რომ თუ მეყოლებოდა ადაპტირებული მანქანა, შემეძლო ჩემი მანქანით გავსულიყავი გამოცდაზე, მაგრამ სამწუხაროდ ამ ეტაპზე არ მყავს. გამოცდაზე ისე გავედი, რომ არ, ანუ არც ავტოსკოლაში არ გამივლია ადაპტირებული მანქანით, ანუ მეცადინეობა. ხუთი გასვლის შიგნით ვისწავლე აქვე მანქანის შეჩვევაც და ყველაფერი, ესე რომ ვთქვათ, ძალიან რთული იყო მართლა. ფსიქოლოგიურათაც მოქმედებდა ჩემზე ძალიან. როდესაც გარაჟთან მივდიოდი და გარაჟის იქით რო ვერ მივდიოდი, ეს იყო ჩემზე ძალიან დიდი კატასტროფა და ნერვების დაგლეჯა, ესე ბჭყალებში ვიტყვი. ძალიან ბევრ ჩემ მეგობარს სურს ჩააბაროს გამოცდა, მაგრამ ვერ აბარებს იმის გამო, რომ არ არის ადაპტირებული მანქანა, რომელზეც ისწავლიან ტარებას. როდესაც თეორ გამოცდასაც აბარებ, მაგაც უნდა იყოს რა თქმა უნდა ადაპტირება სრული, რომ დისკომფორტი არ შეექმნას შოშომო პირს და არა მარტო შოშომო პირს. სახელმწიფო რა თქმა უნდა ვალდებული არის, რომ იყოლიოს ერთი ადაპტირებული ტრანსპორტი, რომელზეც შეძლებენ შოშომო პირები იმეცადინონ გამოცდაზე გასვლამდე. ვისაც მართვის მოწმობა სურს რო აიღოს, ვურჩევენ ადამიანებს, რომ თავიდან დაიწყონ ზრუნვა იმაზე, რომ ამას არ აქვს მნიშვნელობა ხარ შოშომო პირი თუ არა. მოიკითხო უნდა აუცილებლად, მე ხა აქცენტს გავაკეთებ შოშომო პირს და დავიტყვი, რომ მას დასჭირდება აუცილებლად რუსთავში გადარეკვა, სანამ ჩვენ გვეყოლება. წინასწარმდე დარეკოს მანქანასთან და ჩამოიყვანონ მანქანა აუცილებლად, იმიტომ რომ არ მოუწიონ მერე რამოდენიმე დღის დალოდება. და მოითხოვოს კიდე თავიდან, რომ ამეცადინონ და ისე გავიდნენ პრაქტიკაზე. ყველანი ბალეში კობდა, ყველა გაიძახდა ჩემს სახელს, მიდი შეძლებ. ანუ ეს ძალიან მახარებდა. მაგრამ როდესაც ვერ ვაბარებდი და ისე გამოდიოდი ყურებ ჩამოყრილი, რაღაცნაირი სახით მოყურებდი, მაგრამ როდესაც ჩავაბარე, აი არ ვიცი, ჩემს სიხარულს საზღვარი არ ქონდა.